ჭავჭავაძე საცკი აქვს, რომ თმა აუცილებლად მე რატო მანდა მაინც ესეთი ჭკუადარიგებები იყო საჭირო იმე 19 საუკუნეში, როდესაც ის წერდა, მაგრამ ალბათ ისევ ეთნოგრაფიას და ისევ ფოლკლორს ეხებოდა, რომ სწორედ აი ავის სულები თმის საშუალებით ეპატრონებიან ადამიანთა ბონებას, ადამიანთა სულს და იმონებენ. ზუსტად ისევე, როგორც ადამიანი თქვათ ალს ან ალკაჩს წააჭედა თმას და დამალავდა და სანამ არ ის არ იპოვიდა ამ თავის ნაწნავის ნაწილს, ის მონახდებოდა იმ ოჯახის და მოსამსახურე, რომელიც უცდილობდა, რომ თავისი ძალა, თავისი თმა ისევ ეპოვა და შემდგომში შური ეძია ამ თავის დამონებლებისათვის. Ну, რა თქმა უნდა, კალმა შეესწირა. Რა ხდება ალბათ? Ალბათ ეს ის პერიოდია, როდესაც ესე იგი ეს თავგასული ყივჩაღები, რასაც უნდა იმას აკეთებენ, იმიტომ რომ სახელმწიფო ფაქტობრივად დასუსტებულია და ეს არის პირველი საფეხური ალბათ საქართველოს ისტორიაში, შემდგომ ჩილო კავკასიელების, დაღესტნელების, ჩეჩნების და მათი შემოსევების, რომელიც გრძელდებოდა სწორედ ამ პერიოდიდან, ამ პერიოდის მერე, როცა ყივჩაღები ქრებიან, ისე უკან მიდიან და შემდგომში აწუხებენ ამ მთის მოსახლეობას, არადლევენ არსებობის საშუალებას ჩილო კავკასიის ბარში მათ ცხოვრებას, ყაჩაღობას და ასე შემდეგ, ამ დაჯებნილები ყავთ და ისინი იძულებული არიან საშოვარდა საქართველოს ჩამოვიდნენ, რაც ფაქტობრივად რუსეთთან შეერთებამდე გრძელდებოდა. და აი აქ უკვე ივსება ფიალა, მე გულმა ვეღარ გამიძლო მოუზიდნევ ადანს ხმლისასა, უმალვე იმან დამასრო ელვასა გვანდა ცისასა, მაგრამ დაუცდა მუხანაც ვენაცვლე მატლსა ღვთისასა. აქ რა თქმა უნდა ხელი შეუწყო იმანაც, რომ ის ყივჩაღი კაი დაყურებული იყო, კაი ბადაქი ღვინო ჰქონდა შესმული და მეომრობის ძალა და ჟინი დაქვეითებული ჰქონდა. ახლა მე შემოუქნიე ვენდვე მადლს ლაშრის ჯვრისასა, აი სწორედ ეს ისევ ლაშარი ჯვარიან ახსენები და ტერიტორიაც ეს არაგვის ხეობა, არაგვის პირი და კავკასიის, აღმოსავლეთ კავკასიის მთიანეთი ფიგურირებს. გავჭერი ცხენი დაკაცი, წვერიმც მომიხვდა ქვიშასა, არიყო ღირსი მოშორდა ცხერას ნათილის მზისასა, ცული სიდედრსა მიუგვარე, ის კი იქ აღსჭამს ქვიშასა. საინტერესოა ეს ფაქტი, როგორც განმარტება დავიკითხეთ, ლექსის ასე ვთქვათ ისტორიული მხარე დადასტურებულია. ამდენად კიდევ ერთხელ გავიხსენებთ, რომ ეს კომენტარი ვახტანგ კოტეტიშვილს ეკუთვნის. ბევრი სხვაც არის ასე ვთქვათ კომენტარი, მაგრამ ამ შემთხვევაში მადლობა ამ დიდ ქართველ ფოლკლორის. ხო, ამ ლექსთან დაკავშირებით რა თქმა უნდა თემატიკა კარგია, გმირული, ქართველი ხალხის გმირული ქმედებისა და აი გიორგი ლეონიძეც წერს ამ ლექს ყივჩაღისადმი, მიიწვის ქვია ყივჩაღის პაემანი თუ არ ვცდები. და საინტერესოა, რომ სწორედ ეს ლექსის დაწერილია ქართლში ყოფნის დროს, მისი ლამის ყანაში, სტუმრობის პერიოდში. ყურღანებიდან გნოლი აფრინდა ყაბარდოს ველი, გადაიარა ისე ვაღვდექი მუხრანის ბოლოს, ჩასაბრებული სინჯავი იარაღს, აი ისევით მუხრანის ფიგურირებს. სანზე დარაზე გზეთ ისევ ყვავიან ხოდაბუნები თავტუხებისა, შენი ტუჩებიც ისეთ კფილია როგორც ბადაგი დადუღებისას, ხოხბობას გნახე მიწურვილიყო, როცა ზაფხული რუსთაველისა, ნეტავც ბადაგი არდამელია და იმ დღეს
ხმალი არა მელესა. Atramal da tramal gamo gedevne, shemo vantruie gzebi triali, tsxetas vantruie saketurevi, vlece tazarni, kela triani, magram titonas da i leceba, dabadebula vinski qichagat, muzaryadian shekmars. Shemo khdi tavishuade gadamichexa, modi monkve kheli chrilobas, vegara khedav sisxlit vitslebi, rogor sadro khekvaps, okhshivari, kartlis kheobebs. Azdit nislebi, modi gedakhiat aslis mere damnatsros elvam shein tanisa vardis putslobis nishani ari da dro akhali paimats. Shveni erleksia. Da qvelas gviqvars. Qvelas gviqvars, qvela vamobt praktikulat daupikreblat, magram am leksi sheileba dapikrde da garkveuli dasqnebi gamoitano tu ara khar avatqopi. Tu xaravat copi, ratma unda spana ei dasmeps gamoitans. Da zogir cu un literaturis cristiposit, asetucat avat copuri, jinitce probili, spana ei gamarteba satelis am lex. Nu, urgane bida gnoli aprinda, capar dosueli gada iera, esis teritoria, sadat scripciagebi, dana vardoben, mogilcene batez mogoluri tomia da montabare tomia, da, ucevs gadaadgileba imis damixedvit, rogorc misi sakoneli midis, zovs antarzapul teritorias iculis, chriloet mtidan barshi chadis, chriloetidan samprechi chamodis, da ase shemde. Chasaprebuli sinja muhranis bolo, seisev muhranis bolo, isev es iaraghi, isev dakhvedra, isev motatseba. Ksaze daraguzet ise khvavian khodagunebi tavtukhebisa aisori strikoni datera soret lamis qanashi mogzaurobis dros leonidzem rodesats aukhve lamis qanis gadasakhve romel lamis qana megon 12 kilometria trasidan kaspis gadasakhvevidan nakha მიდიხარ ჩვენი დღე არის ალბათ ადრე უფრო დიდღეები იყო და უცებ თვალწინ გეშლება ხორბლის ყანები. ეს რა არის ვიკითხა ლეონიძემ და ეს ხოდაბუნები რა. ხოდაბუნი სიტყვა ახალი კაცი კი იყო, მაგრამ ეთქობა არ გაებონა, იმიტომ რომ სხვადასხვა სახელი ქვია. მოეწონა ეს სიტყვა და რა თქმა უნდა თავის ლექსში ჩაუტო თან თავთუხი ხორბა ხორბლის ჯიში იმ კუთხეისთვის დამახასიათებელი ეს ისტორიული ფაქტია დღეს აღარც თავთუხი არის და აღარც დოლისპური და აღარც ასე შემდეგ შენი ტუჩები ისეთ კბილია როგორც ბადაგი დადუღებისას ხოხბობას ნახე მიწურულიყო როცა ზაფხული რუსთაველისა ნუ ახლა რა თქმა უნდა პოეტური მიდგომა არის ისევ ისევ ხომ პური მთხოვა და ვაჭმიე ურჩევდი თავთუხისასა ლეონიძე ციმეორებს იგივეს ხორცი მთხოვა და ვაჭმიე ურჩევდი ხოხობისასა და აქაც იგივე მეორდება მაგრამ სულ სხვა რაკურში ხო ნუ მე ემატება ამასიმტო გეუნებით რომ ყოველთვის ეცადეთ რომ დაინახოთ პარალელი დაინახოთ ის ადგილი სადაც ხდება მოქმედება და დაინახოთ ის ისტორიული ფაქტი თუ ეთნოგრაფიული ფაქტი რაც ამ ლექსში არის ჩაწერილი დაწერილი ну рад შეეხება трамал და трамал გამოგედევნე трамали საქართველოში პრაქტიკულად ჩემი აზრით არ არსებობს. ეს არის ჩილო კავკასიის ანუ სამხრეთ რუსეთის სტეპებისთვის დიდი სივრცე. შემოვანტრიე გზები ტრიალი, ცხეთას უნტრიე საკეტურები, ვლეწე ტაძრები კელაპტრიანი. ამას სწორია, ეს რა თქმა უნდა ეს ნიჩაღები იმ დროს აშვებულები ამას აკეთებს. მაგრამ თვითონაც და ილეწება დაბადებულა ვინც კი ყივჩავად. აი ეს სტრიქონი მე ადრეც გითხარით რომ იაპონურ პოეზიაში არსებობს ტანკა ესეთი ტიპის ლექსები სადაც ოსტრიქონში გამოხატულია მთელი სული
მთელი თავისებურება იმ ბუნების ადამიანის იქნება და თავისთავად ბუნ